მშობელთა სკოლა. მშობელთა სკოლის სპონსორია ჰუმანას საბავშვო პაპები. დამზადებულია 100% გერმანული, არა გენმოდიფიცირებული რძისაგან. ჰუმანა, მუდამ ბავშვის სიყვარულით. გამარჯობათ, ეთერშია მშობელთა სკოლა, გადაცემას პირდაპირ ეთერში მანანა მახარაძე უძღვება. თქვენ გვისმენთ ჩვენ ახლა რადიო ტალღაზე FM 102.4 და ასევე შეგიძლია გვიყუროთ პირდაპირ ეთერში ინტერნეტითაც საიტზე radio1.g და ასევე შეგიძლიათ ყველა ჩვენი გადაცემა მოისმინოთ YouTube-ზე და ამისთვის YouTube-ის საძიებელ ველში ქართული შრიფტით აკრიფეთ ჩვენი გადაცემის დასახელება მშობელთა სკოლა და ჩვენ მოგვისმენთ და დაგვინახავთ კიდეც. დღეს ჩვენ ხალებზე, მეჭეჭებზე და კანის სხვა პრობლემების შესახებ ვისაუბრებთ და კონსულტაციას გაგვიწევს დერმატო-ვენეროლოგი პროფესორი თინა ქიტუაშვილი, კანისა და ვენსნეულებათა სამეცნიერო კვლევითი ეროვნული ცენტრის დირექტორი სამეცნიერო სასწავლო დარგში. ასე რომ მოემზადეთ, ძალიან საინტერესო საუბარი გვექნება. გამარჯობათ, ქალბატონო თინა. გამარჯობათ, მოგესალმებით. ქალბატონო თინა, აი ესეთი შესავალი გავაკეთე მე, როდესაც დავდე ჩვენი გადაცემის რეკლამა Facebook-ზე. რატომ უჩნდებათ ბავშვებს მეჭეჭები და რა შემთხვევაში და როგორ უნდა ვუმკურნალოთ? რა გართულება შეიძლება ქონდეს უბრალო მეჭეც და ხალს და როგორ მოვიქცეთ თუ ხალი გაღიზიან და ეს ზოგადი კითხვებია ასეთი. თქვენ იცით, რომ ნებისმიერი წარმონაქმნი ბავშვის კანზე ძალიან აღელვებთ ხოლმე მშობლები ძალიან ხელოვნებია. ერთ წელიწადს კი და მით უმეტეს რომ სამშობიაროდან გამოწერის შემდეგაც ექიმები, პედიატრები აფრთხილებენ მშობლებს რომ დააკვირდით ბავშვის კანს. თუ რაიმე ახალი წარმონაქმნი, ან ახალი ხალი გაჩნდება, ან თუ დააკვირდით რომ ეს ხალი იზრდება, აი ესეთ დარიგებებს ხოთაშორის აძლევენ სამშობიარო სახლში და ძალიან საჭირო დარიგება. ჩვენ ამაზე ყველაფერზე შემდეგ ვისაუბრებთ, მაგრამ ისეთ რამე და კითხოთ პირველ რიგში, ძალიან ხშირად მინახავს ოჯახები, რომელსაც აქვთ ხალიანი ოჯახები, ასე დავარქვი, კიდევაც გენეტიკურია, შეიძლება ეს იყოს გენეტიკური, მსგავს ადგილებშიც კი აქვთ ხოლმე, აი თითქოს ერთი და იგივე ადგილებში ხალები. დიახ, მე მინდა თქვენ ზოგად შესავალს საპასუხო, შესავლის საპასუხოდ კი პასუხოთ, რომ მართლაც მნიშვნელოვანია კანის დათვალიერება, ის არის სარკე მთელი ორგანიზმის და ნებისმიერი სხვა პათოლოგია, სხვა ორგანოთა სისტემის პათოლოგიაც კი შეიძლება აისახოს. დღეს ჩვენ ახლა კონკრეტულად საუბრობთ, მე ვიტყოდი დაავადებათა ორ ჯგუფს, რამენაც თქვენი ჩამონათვალი გავეცანე. მეჭეჭი, ხალი, კამპიოზი, მოლუსკი, რაღაც საოცარი დასახელებები. და მინდა იცით რა, მინდა თავიდანვე გავმიჯნე ეს ორი ჯგუფი. ჩვენ ორი დაავადებათა ორ ჯგუფზე ვლაპარაკობთ, როგორც ჩანს თქვენი ჩამონათვალიდან. ეს არის ერთი ვირუსული დაავადებათა ჯგუფი, რომელსაც ეკუთვნის ზუსტად ის თქვენი მეჭეჭი, კონტაგიოზური მოლუსკი, რომელიც ისე ძალიან ლამაზი სახელით არის, ძალიან იოლი დაავადება, თუმცა ძალიან აშინებს მშობლებს. აი ეს კამპიოზური არ ვიყავის სწორი? კონტაგიოზურია ეს. დიახ, დიახ, რაც გადამდებს გულის ხო ზოგადად და მაგრამ დაავადებას ასე ქვია, კონტაგიოზური, კონტაგიოზური დაავადება ზოგადად გულის ხმოს რო არის ეს გადამდები დაავადება. კონტაქტთან დაკავშირებული არა კონტაგიოზური თუ არა? დიახ, შეიძლება, დიახ, ასე არ ჩაკვირვები ვარ, მაგრამ საერთოდ კონტაგიოზურობა მაგას გულის ხმოს და თვითონ დაავადებას ასევე ქვია. ჩვენ კი არ ვუწოდებთ დაავადებას, ქვია კონტაგიოზური მოლუსკი და ეს მოლუსკი ხტილოვანი წარმონაქმნია შიგთავსე და იმიტომ მიიღო ეს სახელწოდება. ამაზე კიდე კონკრეტულად მე შევჩერდები თუმცა. და მეორე ჯგუფი დაავადებათა, რაც თქვენ თქვით, ეხა ხალი მაგალითად არანაირ კავშირში არ არის ვირუსებთან. არანაირად, ეს არის ახალ წარმონაქმნი, რომელიც შეიძლება იყოს თანდაყოლილი ან ცოტა მოგვიანებითაც გაჩნდეს. მაშინ მოდით ხალებიდან დავიწყოთ. ქე როგორც გნებათ, დავიწყოთ საიდან. იცით რა მაინტერესებს? აი ხალ და კიდევ რუსულად ქვია რაძიმეპით, ნუ ძალიან ესეთია, თანდაყოლილი ლაქა, ასე ითარგმნება ქართულად. დიახ, თანდაყოლილი ლაქა განსხვავება არ არის? დიახ, თანდაყოლილი ლაქა არის ცოტა უფრო ფართეცნება, იმიტომ რომ ყველანაირი ლაქა, რომელიც შეიძლება იყოს სხეულზე ჩანდეს, ეს შეიძლება იყოს ფერის შეცვლით გამოხატული, მაგალითად არსებობს ეს მონგოლოიდური ლაქები, რომელიც ცისფერი ფერის ლაქებია მაგალითად სხეულზე. ეს ყველაფერი თანდაყოლილი, შეიძლება იყოს სისარღოვანი ლაქები, მაგალითად ეს ხალხურად არ
ვიცი ახლა რამდენად ლამაზად არის, მაგრამ კლიპს რომ მეძახია ხო? ესეთი ლაქები, მე რა თან ჰემანგიომები, ესეც არის თანდაყოლილი ესეთი ლაქები, ლაქოვანი გამონახარი და არის პიგმენტური. ჰემანგიომაც ლაქები. დიახ, ეს ნევუსები, ესეთი სამედიცინო ტერმინი არის ნევუსი და ესენი ყველანი შედის ნევუსებში, რომელიც არის ემბრიოგენეზის დროს, აი როდესაც მუცლად ყოფნის პერიოდში რაღაცა გარკვეული ცვლილებები მიმდინარეობს მის უჯრედებში, უჯრედების გადანაცვლება და შესაბამისად კანზე ვიღებ შემდეგ გამონაკლისს. ისიც თანდაყოლილი ლაქები კიდევ და ერთი კიდევ პიგმენტური ლაქები არ გამოგჩეს? აი დიახ, პიგმენტური ლაქები. პიგმენტური ლაქები, დიახ, სიზარღოვანი როგორც გითხარით უკვე და ესა პიგმენტური ლაქებიდან არის მნიშვნელოვანი მოყავისფრო ფერის. არის სხვა შეშ თანდაყოლილი მოთეთრო ფერის ლაქებიც, დეპიგმენტური ლაქებს, ან ჰიპოპიგმენტური ლაქებს ვეძახით, როდესაც არის ნაკლები შეფერილობის კანი და უფრო ხშირია სხვა შეშ ჰიპერპიგმენტური ლაქები და ხალიც არის ერთ-ერთი ამის ნევუსი, რომელიც აი ესეთი მუქი ფერის, ესეთი ოდნავ შებერილი, მის წარმონაქმნის, დიახ, კაზე ამოწეული, ესეთი წარმონაქმნის, ახალ წარმონაქმნს ვეძახით, სახით ვლინდება. ეს არის კეთილთვისებიანი. პიგმენტური ლაქები ბრტყელია, კანზე ამოწეული არ არის. არა, ეს შედის პიგმენტურ ლაქებში, ერთ-ერთი ეს ხალი და ეს სხვადასხვა შეფერილობისა, იცით, ლაქები, სხვადასხვა ინტენსივობის, სხვადასხვა ფორმის, ზომის და ხალიც არის ერთ-ერთი პიგმენტური ნევუსთაგანი, რომელიც არის ესეთ შედარებით შებერილი, შეიძლება უფრო სწორად ხელით შეიგრძნობა და არის სხვადასხვა ინტენსივობის შეფერილობით. ხალი სხვადასხვა ინტენსივობისა, თქვენ თვითონ იცით. ხალხი, რამე და კითხო, ძალიან ხშირად გამიგია ხალხში და სხვათა შორის ცდაც ჩაუტარებიათ და მართლაც ასე ხდება. თუკი ქათმის ნაღველის პატარა ნამცეცი სადმე მოხვდა აფეხმძი მექალს, ბავშვი ადგილას გაუჩნდება პიგმენტური ლაქაო და ჩემმა ერთმა მეგობარმა ისეთ ადგილას, რომელიც ბავშვს არ გამოუჩნდა, ნამდვილად ეს მოხდა. რა გითხრათ, ეს რაღაც ისეთ აუხსნელი ფენომენებია ხალხურ იმაში თქმულებებში. არის არის ასეთი საერთოდ მეჭეჭებში მაგალითად შელოცვით მოჩენა, არის ესეთი და მაგაზე ჩვენ ექიმები ვიცინით, მაგრამ რაღაცა შთაგონება იქ, აქ რა გითხრათ, ასე დისტანციურად მე ვერ ხსნი ამას, ამაზე პასუხი არ მაქვს. ეს ხალები, მოდი ჯერ ხალებზე როგორც თქვით ვისაუბროთ. წლამდე ხალი არ ჩნდებაო, ასე ამოვიკითხე, მაგრამ არის თანდაყოლილი ხალი. თანდაყოლილებში ითვლება, დიახ, სხვადასხვა შეიძლება ხალით გაჩნდეს ბავშვი, აი რასაც ხალი ქვია, ოდნავ ამოწეული ყავისფერი. შეიძლება უმნიშვნელო თვალით შეუმჩნეველი დედამაც ვერ შეამჩნიოს, მაგრამ თუ ძალიან კარგად დავაკვირდებით, იყოს რაღაცა შედარებით ისეთი ინტენსიური შეფერილობის, რომელიც შემდეგ გამოიხატება და მოკდება. შეიძლება მოგვიანებითაც ის აი 10 წლამდეც კი შეიძლება ხალი გაჩნდეს. აი ხალი რატო ჩნდება? როგორც გითხარით, ეს არის ემბრიოგენეში რაღაცა წარმოებული რაღაცა უჯრედთა გადანაცვლება, ასე ვთქვათ. ეს არის თანდაყოლილი ანომალია ერთგვარი კანზე, რომელიც შეიძლება გამოვლინდეს, როგორც გითხარით, ცოტა უფრო მოგვიანებით, იმიტომ რომ თქვათ ამან განიცადა ზრდა და შეზარებით შესამჩნევი გახდა. ისა თუ ნელა იზრდება, დიახ, თუ ნელა იზრდება და ნელა გახდა ესე თვალშისაცემი, აქ საშეშაში და სანერვიული არაფერი არ არის, სოფლიოში უამრავი ადამიანი, რომელიც დადის ამ ხალებით და არაფერი პრობლემა მათ არ აქვთ. მაგრამ რატომ მივაქციოთ მაშინ ყურადღება? შეიძლება გართულდეს? დიახ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პიგმენტური ხალს ზოგადად ახასიათებს ტრანსფორმაცია, ანუ გადაზრდა, დიახ, გადასდა, შეიძლება რომ ის გადაიზარდოს ავთვისებიან სიმსივნეში. ეს არის ძალიან იშვიათად, ძალიან სადღაცას არ ვიცი პროცენტს ვერ ვიტყვი, მაგრამ მოსახლეობის ძალიან მცირე ნაწილს აქვს და ეს აქვთ იმ ადამიანებს უმეტესად, რომელსაც უყვართ მზის სხივებით სარგებლობა, დიახ. ანუ ზღვაში არ იგულისხმება, დიახ, ცურვა, აქ იგულისხმება მზის სხივების მავნეზე მოქმედება, როდესაც ხა ჩვენ ბავშვებზე ვლაპარაკობ და ბავშვები სოლარიუმებში არ დადიან, მაგრამ ზღვა ძალიან უყვართ და ჩვილი ასაკის ბავშვები მეყავთ. იცით რა, ძალიან მნიშვნელოვანია ყველა მშობელმა იცოდეს, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია მთელი სიცოცხლის მანძილზე შეგროვილი ასე თქვი მზის სხივების ზემოქმედება და ჩვენ რაც უფრო ადრე დავიწყებთ ბავშვის გარუჯვას, მთელი სიცოცხლის მანძილზე მას მეტი და მეტი დაგროვების უნარი ექნება. ანუ ესეთი რამ არსებობს? დიახ, ასეთი არსებობს, დიახ, მთელი სიცოცხლის მანძილზე მიღებული რადიაცი ესეთი მზის გამოსხივების ჯამური ზემოქმედება ხდება. კი, რა თქმა უნდა, პირდაპირ მზის სხივები არის უარეს
ასი, მაგრამ გარკვეულწილად ირიბის სხივებსაც ახდება. ეს ფერის სხივები ქოგის ქვეშაც კარგად აღწევენ. ეცით რა ირიბის სხივები არსებობს ესეთი ანარეკლი და ასე შემდეგ. Ну ზოგადად ჯობია რომ იყოს, ზოგადად ჯობია რომ იყოს რუჯის გარკვეულ ჩვენ არ ვისწრაფოთ რუჯის მიღება. Ანუ თუ თავის დაუნებრას ერნობის დროს ჩვენ მოგვიწია სხივები აუცილებელიც არის რაკეტის პროფილაქტიკისთვის ეს თავისთავად როგორც ზომიერად. ეცით რა ჩვენ ცოტა თემას გარკვეულწილად გადავხედეთ, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ სამხრეთის ქვეყანა ვართ და ჩვენთან აბსოლუტურად საკმარისი რისხების რაოდენობა ჩვენი ბავშვები რო დარბიან ეზოებში და თამაშობენ ზაფხულის არდადეგების პერიოდში აბსოლუტურად საკმარისია. აი ნუგზარუბერი გვასწავლიდა ჩვენ ძალიან დავამთავრებ რომ პატარა ბავშვებისთვის ჩრდილიანი მზე. დიახ, ანუ ჩრდილში უნდა ითამაშოს ბავშვმა და საკმარისია ეს მზისხივები, რომ მთელი წელი მას რაც ჭირდება D ვიტამინი, ის რაოდენობა იყოს ათვისებული, ასე ვთქვა. გამომშალებული ყავს ეთერში, მოდი დავაცეთ პასუხი, რაღაც აინტერესებს ეთყობა. გისმენთ თქვენი შეკითხვა და შეგიძლიათ დასვათ? დიახ. გამარჯობა. ის რა მაინტერესებს? აი ეს მზის გამიღებული პიგმენტური ლაქა ასაკში. მე შეიძლება რამით გადავიდეს ამ კურნალობით, ან საერთოდ თუ ჩება მთელი ცხოვრება? ქალბატონი, მოდი დავაზუსტოთ ამ შეკითხვასთან დაკავშირებით. მზის გამიღებული პიგმენტური ლაქა რომელია? ქალბატონმა ჭორფლის სახით რო ჩნდება? არა, ქალბატონმა სწორად დასო შეკითხვა. მზის ხივების გვერდითი ეფექტი, ანუ უარყოფითი ეფექტი ერთ-ერთი არის ასაკთან ერთად ჰიპერპიგმენტური ლაქების გაჩენა. ეს არ არის არც ჭორფლი, არც ხალი. ეს არის ჰიპერპიგმენტური ლაქები, რომელიც სახეზე და იმ ადგილებზე უფრო სწორად, სადაც არის ექსპოზიცია მზის, ანუ ხილ ადგილებში. ეს ლაქა რატო უნდა გაჩეს დამწვრობის შემდეგ? თუ არა, მელანინი ლაგდება, ანუ ეს არის პიგმენტი, რომელიც ჩალაგდა რომელიმე ადგილზე განსაკუთრებულ და სახეზე, ლოყებზე იცის, ნუ მთელ სახეზე შეიძლება პიგმენტური ლაქები, რომელიც გასაოცრად შესამჩნევია, თუ ამას ვუდის აპარატით გავსინჯავთ უამრავია ასაკოვან ადამიანებში. იმ ადამიანებში განსაკუთრებით, რაც მზე უყვარს და პასუხს გავცემ ამ ქალბატონს, იმიტომ ეს ძალიან საინტერესო თემა, ზოგადად ეს დაბერებასაც ახლოს უახლოვდება და საერთოდ ფსიქოების გვერდით ეფექტებს, ეს თუ გნებად ცალკე თემად შეგვიძლია ვისაუბროთ. ამ ქალბატონს ამ შემთხვევაში უპასუხებ, რომ არის რა თქმა უნდა უამრავი კოსმეტიკური კრემები, სხვადასხვა საქართველოს ბაზარში არის რამოდენიმე შემოსული საკმაოდ კარგი ხაზი, რომელსაც აქვს დეპიგმენტაციის უნარი გარდა ამისა. ანუ დეპიგმენტაცია რას ნიშნავს? ის მელანინის რაოდენობას ამცირებს განში და აუფერულებს ამ ლაქებს. მაგრამ ამას გარდა ჩვენ უნდა ვიზრუნოთ და მათ როდესაც მზეზე გავალთ, რომ დავიცვათ კანი მელანინის წარმოქმნისაგან. ანუ დამცავი, ამას ქვია SPF-ი, ესეთი მზისგან დამცავი ფაქტორი, რომელიც ციფრებით გამოისახება, არა ნაკლებ 30-ისა. უნდა ვიხმაროთ, რომ აღარ გამოქდეს ის ადგილი. ანუ აღარ მაგიმოქმედება. ანუ რიცხვით გამოიხსახება ეს ფაქტორები და რაც მეტია ეს ფაქტორი, ციფრი, რაც მეტია, მით უფრო დამცავია ის კანის დამცავი, რომ არ გამომუშავდეს იქ, არ ჩალაგდეს მელანინი. კიდევ არის ზარი მგონი, არის არა ზარი? შემოუშვით თუ შეიძლება, გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობათ. ქალბატონ თინასთან მაქვს შეკითხვა. დიახ. მზე საერთოდ ზაფხულში 5-დან 11-მდე აქტალურია, გასვლა ამავნებელია ჯანმრთელობის 11-დან 5-მდე ალბათ, ხო? დიახ, 11-დან 5-მდე. ზამთარშიც არსებია თუ როგორ საათებში არ შეიძლება ზამთარში ან შემოდგომაზე გასვლა? თუ მნიშვნელობა არ აქვს? არა აქვს მნიშვნელობა, აქ რა არის იცით, რა თქმა უნდა ზენიტში მზე უფრო ზაფხულის პერიოდში უფრო ხანგრძლივად ასხივებს და რა თქმა უნდა ის ხანგრძლივობაც დღის ის საათების რაოდენობა, როცა ჩვენ არ უნდა ვიყოთ მზეზე, იზრდება. მაგრამ აბსოლუტურად სულ ერთია, მე წეღან დავიწყე და რაღაც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენ ზამთრის პერიოდშიც კი გვაქვს მარისი რაოდენობით ეს მზისხივები და დასხივება, იმიტომ რომ ბარც სამხრეთის ქვეყნები აგერ მოგეხსენებთ მთელი იანვარი და თებერვალი შესანიშნავი მზე იყო. ბაკურიანი გუდაური სადაც დამწვრობაც აქვს. ჩვენ რაზე გვაქვს აქცენტი? ჩვენ უნდა ჯანსაღი ცხოვრებით ვიცხოვროთ, ჩვენ უნდა ვისრიალოთ, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ვიცურაოთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ არ უნდა მივეფიცხოთ მზეს იმისაც, რომ გავირუჯოთ. რამდენადაც გამოვდივართ იქიდან, რომ რუჯი ეს არის ორგანიზმის დაცვის
ნივთი რეაქცია, ის გვიცავს ის რადიაციული გამოსხივებისგან და ჩვენ ეს სულაც არ გჭირდება, თუ არ მოხვდით მზეს. ესეთი ჩვენი ჩვენი ხდება, რომ რა შეიძლება ნაკლები მზისხივი შეითვისოს, არა? აი დაცვითი ფუნქცია არა, რომ აიცილოს, როგორც ეკრანი ესე გააკეთებს მელანინის ჩალაგებას კანში, რომ ეს ისხლეტავს, ასე ვთქვათ, ამ მზისხივებს და როგორც სარკე აი რეკლავს და ორგანიზმში არ აღწევს. აი ესე უნდა წარმოვიდგინოთ და ეს დაცვითი ფუნქცია და ჩვენ ამას რატო ვამუშავებთ კანს, რატო გამოვამუშავებინეთ ზედმეტ მელანინს. ისედაც როგორც გითხარით, ჩვენი ცხოვრების რიტმი თუ მოითხოს ამას ჩვენ გარეთ, აბა ვინ ჩაჯდება სახში და ვინ ივლის ესეთ შებურული, ხო, ჩვენ ძალიან ხალისიანი ხალხი ვართ, ქართველები განსაკუთრებით. ბედუინებივით ჩამოქარებული. გიყვარ გარეთ გასვლა ტყეში და იმაში. Ну ჩვენა ვეცადოთ, რომ ჭდილში ვიყოთ ნებისმიერ დროს. Да, მაგრამ თუ არ არის ირგვლივ ხე, რა თქმა უნდა, მოგვიწევს მზეზე ყოფნა და განს აქვს მის დაცვითი რეაქცია. ჩვენ ზედმეტი სამუშაო არ უნდა მივცეთ კანს. მადლობთ. ქალბატონ თინა, მაინც რატო უნდა მივაქციოთ ყურადღება კანს? აი ნებისმიერი მზე ბრძანეთ თქვენ და ნებისმიერი დაზიანება, ანუ ეს არის ორი მთავარი ფაქტორი, რომელიც უნდა გაითვალისწინოს მშობელმა, არა? იცით, ხალების თემასო დააუბრუნეთ, ჩვენ ეს მომენტი გამოგჩა. რატომ არის მნიშვნელოვანი და რას უნდა მივაქციოთ ყურადღება? კარგით, თქვით, რომ მას ტრანსფორმაცია ახასიათებს და გადაგვარება ახასიათებს, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ არსებობს ხალები, რომლებიც დახურულ არეალში არიან და იქაც შეიძლება მათ განიცადონ ტრანსფორმაცია. აი შეიძლება ეხებოდეს ტანსაცმელი აღიზიანებს. იცით, არა, ეს მექანიკური გაღიზიანება არის გულისხმება. აქი გულისხმება განწყობილება გარკვეული. შეიძლება ეს იყოს გენეტიკური, ჩვენ საუბარს დაუბრუნდეთ, იმიტომ რომ არიან ოჯახები, რომელსაც სიმსივნებისკენ აქცია, მაგალითად მიდრეკილება, ზოგადად ვამბობ, არა კონკრეტულად ხალთან დაკავშირებით. და ხასო დავუბრუნდეთ, იცით რა, ნებისმიერი პიგმენტური წარმონაქმნი უნდა მშობლის მიერ იყოს შეფასებული და როგორ შეფასებული, მე მინდა ეს მშობელმა იცოდეს. ანუ ის ხალი, რომელიც უწყინარია, მთელი სიცოცხლე შეიძლება უწყინარი იყოს და განსაკუთრებით, რა ვიცი, აბსოლუტურად არც იქცევდეს ყურადღებას. მაგრამ ხალმა თუ დაიწყო სწრაფი ზრდა, ანუ რაღაც მოცულობაში, მოკლე დროში მოიმატა, გახდა ანთებადი, მტკივნეული, შეწითლდა, გამუქდა, ფერი იცვალა, ან დააჭრელდა, იყო ჩვეულებრივი ერთგვაროვანი შეფერილობის, მაგრამ ახლა რაღაცა უფრო მუქი უბნები ჩაი გაჩნდა და მის ირგვლივ კიდე გაჩნდა ეს სატელიტებს ეძახით პატარა რაღაცა ჩანართებივით პიგმენტური, ანუ არასრულხაზოვანი შემოფარგლული, არა მე თქვენ გაუჩნდა გარშემო გამრავლებული პატარა კიდე, აღარა აქვთ ესეთი მკეთრი შემოფარგლული და არის მტკივნეული და სისხლდენიც კი თვითონ სისხლდენი. აი თქვენ ხელს არ ახლებთ, მაგრამ რაღაც ისდენია. ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა მიმართოთ ექიმს, რომ იყოს დროულად დასმული დიაგნოზი. ანუ ხალი უნდა იყოს სიმეტრიული, შემოფარგლული ისე, რომ არ ქონდეს გვერდზე წანაზარდები პატარ-პატარა, ახალი გაჩენილი ლაქები თანაბარი ფერის და ზომას უნდა დავაკვირდეთ დინამიკაში როგორ არის. ეს არის ის ნიშნები, რომ ზარი გვაქვს ეთერში? კი ბატონო, მოდით ქალბატონო თინა, ახლა ჩვენ ძრო დაუთმოთ ჩვენ სპონსორს, სულ ცოტა ხანი და დაგვრჩებით ეთერში. მშობელთა სკოლის სპონსორია გერმანული ბავშვთა კვება ჰუმანა, რომელიც იყენებს 100% გერმანულ, ეკოლოგიურად სუფთა ნედლეულს და მინიჭებული აქვს ევროკავშირის ბიო და არაგენ მოდიფიცირებული ნიშანი. ჰუმანა, მუდამ ბავშვის სიყვარულით. ბრუნდებით ეთერში, მშობელთა სკოლა არის პირდაპირ ეთერში, ახლა გადაცემას ჟურნალისტი მანანა მახარაძე უძღვება. ხალებზე, მეჭეჭებზე და კანის სხვა პრობლემების შესახებ საუბრობთ დღეს და კონსულტაციას გვიწევს დერმატო-ვენეროლოგი პროფესორი თინა ქიტუაშვილი, კანისა და ვენსნეულობათა სამეცნიერო კვლევითი ეროვნული ცენტრის დირექტორი სამეცნიერო სასწავლო დარგში. ქალბატონო თინა, ხალებზე ჩვენ დავამთავროთ, მოდით ჯერ. ამბობენ ხალხში ესეთი გავრცელებული აზრი, რომ საშიშია ხალის მოცილება, რომ არ შეიძლება ხალზე ხელის ხლება.
სწორიეს აზრი? ეს ასეთი პირდაპირი გაგებით რა თქმა უნდა არ არის სწორი. ხალი თუ საჭიროა უნდა მოვიშროთ, თუ არ არის უნებელია და ეს არის, შეგვიძლია არც მოვიშოროთ და უბრალოდ ისე იყოს და ისიც ეს რა შემთხვევაში უნდა რა შემთხვევაში უნდა მოვიშოროთ. აი არის ისეთი სიტუაცია, ისეთი მდებარეობა ხალის, რომელიც მუდმივად იწვევს მის გაღიზიანებას. მე ვერ ვიტყვი. დიახ, იყო ზუსტად პაციენტი, რატო არის შორება, ეშინია. ეს არის მცდარი შეხედულება, რომ მაინც და მაინც ჩარევით ჩნდება, არა. ოპერაციული ჩარევით და ექიმის ჩარევით ხალი არ გადაგვარდება არაფერში. იმიტომ ექიმმა იცის, მოკიდოს ხელი ამ ხალს თუ არა. იცს და არა, არა. რამდენად აუცილებელია მისი მოშორება, მოდით ასე ვთქვა, და თუ ის ჩათვლით აუცილებლად ამ მოშორებას, მან იცის როგორ გააკეთოს ეს კარგად ტექნიკურად. აი ასე ვილაპარაკოთ. კანის სპეციალისტს ამ შემთხვევაში, დერმატოლოგს თუ ზოგი პირდაპირ ონკოლოგიურში გარბის და იქ იყეთებს ანალიზებს, რა სახის არის ეს? იცით რა, მე ვფიქრობ, მე მაქვს ასეთი დამოკიდებულება და ალბათ ყველა ჩემს კოლეგას დერმატოლოგს, რომ როდესაც მოდის ადამიანი ჩემთან სხვა პრობლემით, მე ყოველთვის ვათვალიერებ სახეს და თუ სახეს და კანს და თუ რაღაცა მსგავსი წარმონაქმნი აღმოვაჩინე, რომელიც ჩემთვის საინტერესოა, საყურადღებოა და პაციენტს უნდა მივანიშნო, მას მივანიშნებ. და პაციენტის ასარჩევია მე თუ უნდა თუ თვითონ შენიშნო, თუ უნდა დერმატოლოგთან მივიდეს და დიაგნოსტიკა მასთან გააკეთოს, თუმცა მე მინდა გითხრათ, რომ თუ უკვე ავთვისებიან პრობლემაზეა ლაპარაკი და ეს დაადგინა დერმატოლოგმა, იქ ერთად მნიშვნელოვნად არის ონკოლოგის კომპეტენცია ეს მელანომა. ზარი გოქს ორი ეთერში, მოდით მე ორივე ზარს ჩავიწერ და უპასუხოთ მე ნელ-ნელა გისმენთ. დიახ, მოგესალმებით, სამწუხაროდ ცოტა გვიან ჩავერთე, მაგრამ ხალების პრობლემაზე საუბროთ თქვენ, მხოლოდ ბავშვებში ალბათ და დიდებსაც ალბათ ეხება. მაგრამ აი პირველადი რომ ნახოს, თქვათ, რა წარმოადგენს, საჭირო არის თუ არა მკურნალობა ან მოცილება, ეს თავიდან დერმატოლოგს მხოლოდ უნდა მიუმართოს? აი ზუსტად ამ წუთში ვლაპარაკობდით ჩვენ მაგაზე, რომ თქვენი ნება, ვისაც გინდათ მიმართოთ, არის დერმატოლოგის კომპეტენცია და როდესაც ავთვისებიანი, რა თქმა უნდა, ონკოლოგების კომპეტენცია. რა თქმა უნდა, დერმატოლოგმა თუ არ იცის ეს დიაგნოსტიკა, ეს უკვე დერმატოლოგი არ არის. ანუ მე მინდა გითხრათ, რომ უცხოეთში არის ესეთი ტენდენცია, იქ სადაზღვო კომპანიები აქტიურად არიან ჩართულები ამ საქმეში და პაციენტს შეუძლია არც მოიშოროს, მას მოწონს ეს რაღაცა ხალი, რომელიც აქვს ნატოვაჩნაზე სავითხო და მას მოწონს ეს და არ უნდა მოიშოროს. შეხოს მოდიან ჩვენთან და ჩვენ თავაზობთ ზოგჯერ ისეთ ხილულ ადგილზე, რომ იქნებ ჯობია მოიშოროთ, მაგრამ აი ესთეტიკურ თვალსაზრისით, მაგრამ არა, მეს მომწონს და მინდა. ხო და ასეთ შემთხვევაში დაკვირვებას ვაწარმოებ. ჩვენ გვაქვს სპეციალური ინსტრუმენტი, რომელიც ამის დიაგნოსტიკას აკეთებს, თვალით გარკვეული ექიმ შეუძლია თვალითაც შეამჩნიოს ეს და გარდა ამისა, ჩვენ ცოტა ხნის წინ ალბათ მოისმინა მსმენელმა, თქვით ის ნიშნები, რომელთაც თვითონ პაციენტსაც შეუძლია რომ შეამჩნიოს ხალი რამდენად შეიცვალა. ჩვენ ორჯერ თქვით, მაგრამ მესამედ კიდევ გავემეორეთ, ეს არის ფერის შეცვლა, გამუქება, ზომაში სწრაფი ზრდა, საზღვრების ესეთი წაშლა და მკივნეულობა, ანთებითი რეაქცია, სიცითლე, სისხლდენა და გვერდებზე ისეთი სატელიტი ახალი ჩანართების პიგმენტაციის გაჩენა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ გვიან ჩაერთო, შეუძლია ჩვენი გადაცემა YouTube-ზე აკრიფოს ქართული შიფრით მშობელთა სკოლა და მოისმენს ამ გადაცემას თავიდან ბოლომდე და მეორე ზარი გვაქვს კიდევ ქართული. თინა ეთერში გისმენთ? გამარჯობა, სიამონებით მოგესალმებით და ორი შეკითხვა მაქვს. ერთი მაინტერესებს ადამიანს, აი თანდაყოლილი ხალი ჰქონდა ფეხზე და ნევუსი ერქვა მაგას და დიახ, ნევუსი ქვია. ეხლაც დიდია ეს ვიზეთ მე გეკითხებით და ქარჩაულით მკურნალობდა. ნუ რაღაცა კი, რაღაცა შედეგი მისცა, მაგრამ მე რა მაინტერესებს, რამე ახალი მეთოდი თუ არის, ერთი ახლი თქვენ გეცოდინებათ. დიახ, რა თქმა უნდა. და მეორე, აი კაზე სტაფილოკოკი და დემოდექსი თურჩება, იმიტომ რომ აი ხალხს რომ უყურებ, ძალიან ბევრს აქვს და მაინტერესებს, მინდა რომ თქვენთანაც გამომაგზავნო, მე ვარ შეწუხებული ამ ხალხს რომ უყურებ, იმდენს აქვს უკვე ეს პრობლემა და კარგი გიპასუხებ ჩვენ ამ და კიდევ მეორე ზარი გვაქვს გონი ეთერში, ესეც ჩავიწეროთ ხალბოთოთ და უპასუხოთ თანდათან გისმენთ. ალო, დიახ, მოგესალმებით, ინაცალი. ბავშვი არის ჩვენი 13 წლის. დიახ, ხავზე აქვს პატარა ზომის ამობურცული ხალი.
სულ გვეშინია სავაქცელი არ მოხდეს და არ გაუღიზიანდეს. თმიან არეში აქვს? თმიან არეში. თმიან არეში აქვს თავზე? თმებში. რა ფერია? Ну, მუქი ფერის არის ხა, ძალიან მუქი. მოყვითალოა? არა, არა, უფრო მოკა, მოკა. მოყავს ფერი. ზომა? მაგ გვაინტერესებს, სამდენად საშიშია ეს და რას გვირჩევდი. Да. Каргит. Хаватот, я могу. Модит болодан давицот. Болодан давицот, რადგან უკვე დაველაპარაკეთ ქალბატონს. Ану, ეს ნიშნები, რომელზედაც მე თქვენ მიგანიშეთ, შეგიძლიათ თქვენ დააკვირდეთ ხოლმე ბავშვ საშიში. ხალი დავიწყე წეღან ჩვენ საუბრობთ რაღაცა ძალიან პატარა პროცენტზე, რომელიც შეიძლება იყოს ჩვენთვის საყურადღებო, თორემ ხალებიც, ადამიანები ცხოვრობენ სრულიად სოფლიოში და აქვთ შეგიმჩნევიათ და მთელი ცხოვრება ატარებენ. მაგრამ რამდენად საშიში ამაზე ალბათ. მე რამდენად იცით და თმიან არეთ დიახ. სავარცხლის წვერი შეიძლება მოხდეს და თუ სხვა დროსაც ქალბატონი ქალბატონი მანანა დავიწყე წეღან და ვერ დავამთავრე. რამდენად გითხოთ, აი თქვა ვიცი რასაც მეკითხებით. გაიკაცრა. სხვა ადგილასაც ხალიდან სისხლი თუ წამოვიდა, როგორ მოვიქცეთ? ვიცი რასაც მეკითხებით ქალბატონ მანანა, მე წეღან დავიწყე და ვერ დავამთავრე სამწუხაროდ. ლოკალიზაციას აქვს მნიშვნელობა. ანუ თავის თმიან არეში თუ ადვილად ხიზიანდება, განა იმიტომ რომ ის საშიშია გადასაგვარებლად. აი მაგალითად მე საკუთარ მაგალითს გეტყვით, ქონდა ზუსტად მძივის ძეწკვის ადგილზე ხალი, რომელიც სისტემატიურად მიღიზიანებდებოდა, იმიტომ რომ მეძინა თუ თქვათ ეს მეტალი ხვდებოდა და ეს იწვევდა წვის გრძნობას, კანის ახლეჩას. აი ეს ახლეჩა არ არის საშიში. ანუ ეს არ არის ის, რომელმაც შეიძლება კანის გავთვისებიანობა, დიახ, ნევუსის გავთვისებიანობა გამოიწვის. ეს არ არის ეს მექანიკური ფაქტორი, მაგრამ გვაწუხებს. გვაწუხებს და თქვენ სწორად თქვით, აი ვივარცხნი და თქვათ ედება, სულ და სისტემატურად მაქვს ეს რაღაცა ფაჭნის თუ რაღაცის ხნობა. ასეთ შემთხვევაში თუ ჩვენ ის ცხოვრების ხარეს გვიუარესებს, მხოლოდ ამიზნით, არა იმიტომ რომ თქვათ შეიძლება ავთვისებინი სიმსივნე გაჩნდეს, მხოლოდ ამიზნით ჩვენ შეიძლება ხალი, ანუ ხალის მოცილება სხვადასხვა მიზნით არის საჭირო, ხო? და ეს რთული არის ხანგრძლივი პროცედურა თუ როგორ? ოი, ეს არის ძალიან მარტივი, მინდა გითხრათ და ესეც პირველ კითხვას და ქალბატონის კითხავს დაუბრუნდები, უბრალოდ შეუერთდები. დიახ, რა მეთოდით, ხო, ქარჩაული ხალის მოცილება არის არასწორი. იმიტომ რომ ჩვენ თუ ვიგულისხმებთ, რომ ეს ხალი შეიძლება იყოს საყურადღებო გადაგვარების თვალსაზრისით, ქარჩაულით ჩვენ როდესაც მოვწავთ იმ ქსოვილებს, არ გვექნება საშუალება რომ ის მასალა, რომელიც არის ეს ხალის მასალა, ქსოვილი, გავაგზავნოთ პათომორფოლოგიური დასკვნისთვის. მე ვარ ისეთი მომხრე და საერთოდ არის სწორი მიდგომა, რომ ხალი უნდა ამუღებული იყოს ქირურგიული მეთოდით, ან და ელექტრული დანით იყოს ესეთი ამუღებული. თუ არის დადგენილი, რომ ეს არის კეთილთვისებიანი წარმონაქმნი და მეტი არა, მაშინ გარკვეულად ჩვენ ელექტრული დანა გვაძლევს საშუალებას ფეხზე თუ ზის, რომ მოვაცალოთ ეს და არ გავაგზავნოთ პათომორფოლოგისთვის. მაგრამ ყველა საეჭო ხალი, რომელიც არის რაღაცნაირად საეჭო დერმოსკოპიული საშუალებით, თქვა დერმოსკოპის და დათვალიერებით, დიახ, თვალითაც ის რაღაცა საეჭო, ყველა ჯობია რომ იყოს ქირურგიულად ამოღებული. არა, რა თქმა უნდა, ეს ადგილობრივი ანესთეზიით კეთდება და ძალიან მარტივი პროცედურა. ეხლა ქარჩაულით კურნალობდა ნიშნავს, დიახ, ერჯერადი ამოიღეთ და მორჩა. ამოვიღე და მოჩე, ერთი პატარა ვიწრო ზოლი გადარჩება და მეტი არაფერი. და ამით მოურჩებით თელს რაღაც ადავით არაბას და გარდა ამისა ჩვენ გვექნება მასალის ამოკვეთილი, რომელსაც გავაგზავნით პათომორფოლოგებთან და ისინი ჩაიხედებიან მიკროსკოპში და გვეთქვიან ხომ არ იყო აქ პრობლემა. სხვა შორს ყოფილა ასეთი შემთხვევები, როდესაც არ არის მაინც და მაინც ისეთი საინტერესო და საყურადღებო ხალი, პათომორფოლოგიამ გვითხრა რომ ეს არის სხვა სუდი და საყურადღება და იქ უკვე ხელმეორედ გაფართოვდება ხოლმე არეალი, ნუ ამას ონკოლოგები აკეთებენ როგორც ეს. და კიდევ აინტერესებდა ქალბატონს სტაფილოკოკი და დემოდი. დიახ, ეს ჩვენს თემას არ ეხება, მაგრამ მე მინდა გითხრათ მართალი ბრძანდებით ქალბატონო, ეს არის გარდამავალი ასაკის პათოლოგია, სტაფილოკოკური ინფექციები, რომელიც აკნეს ახლავს ხშირად. დემოდექსის რიგ შემთხვევაში აკნეს ვულგარული აკნეს ეტიოლოგიაში ზის, თუმცა უფრო როზაციას დროს ვარდისფერი აკნა, რომელიც შეახნის ქალბატონო ის პრობლემა. ეს მართლაც პრობლემა, მაგრამ სამწუხაროდ პაციენტები ამას
თვით კურნალობას მიმართავთ, მე დარწმუნებული ვარ, რომ თუ კვალიფიციურ ექიმთან მიდიან, ესენი შედეგიც გვაქვს. მე არ ვიცი, შედით თუ გინათ ფორუმზე, თუ გინათ არ ვიცი სადაც გნებოთ და აკრიფეთ ეს და ალბათ ნახავთ იქ ვინ კურნალობს ამას. ეხლა ეს დემოდექსის არაჩოლები. დიდი მადლობა ქალბატონს, ალბათ რაღაცნაირად მოვეწონე და ამიტომ შემომთავაზე, რომ გამომიგზავნის პაციენტებს ეს მისინება, მაგრამ მე მინდა გითხრა, რომ ეს არის მორჩენადი დაავადება თუ სწორად მიმართავს ექიმს და სწორად შეატარებს ექიმ კურნალობას. კარგი, ქალბატონ თინა, ჩვენ საუბრობდით ამ ხალების გადაგვარების საშიშროებაზე და ძალიან მოკლედ, თუ შეიძლება, აი მელანომა არ არის ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა. ძალიან სახიფათო კანის სიმსივნე და შეიძლება მისი გაჩენის წყარო იყოს ხალი და მე ვიცი, რომ თანამედროვე მედიცინისათვის მელანომა აღარ არის დიდი პრობლემა. დიახ, ზუსტად ამაზე საუბრობდით ჩვენ ახლა. ხალის გადაგვარება ავთვისებიანად ეს გულის მას მელანომის არ მოქნას. და მელანომა მართლაც ყველაზე ცუდი დაავადება იმდენად, რამდენადაც ის ძალიან სწრაფად იძლევს იწვევს მეტასტაზირებას. ანუ გადის თავისი არეალიდან და ჯერ მოსაზღვრ და შემდეგ ცოტა შორეულ უბნებსაც იპყრობს. ანუ სწორედ მაგაში ეს საქმე. ამიტომ ვისაუბრეთ ამდენი ხანი, ჩვენ ზუსტად ამ პროფილაქტიკაზე ვილაპარაკეთ, რომ ეს მელანომის ერთ-ერთი ზუსტად ის ფაქტორი, რომ ხალმა შეიძლება მელანომა მოქცეს ერთჩვენიერ დღესაც, აი ეს ნიშნები უნდა დავაფიქსიროთ და პერიოდულად შეგვიძლია მიმართოთ დერმატოლოგს, რომელიც გვეტყვის რამდენად არის საშიში. თუმცა თუ მშიშარა ბრძანდებით იქნე მოიშოროთ კიდეც და ამით დაამთავროთ ამას ნერვულობა. ხო, შეიძლება მელანომა დროულად დასმული დიაგნოზი მელანომისა განკურნებადია. დიახ, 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 მე გითხარით უკვე, რომ თუ საეჭო აღმოჩნდა, ანუ თუ ეგ მან პათომორფოლოგმა გააკეთა ეს დასკვნა უკვე, რომ ეს არის გაავთვისებიანებული, მაშინ ცოტა უფრო ღრმა ქსოვილები ამოიჭრება და მოხდება. თავდაცინა ორი ზარია გვაქვს ახლა კიდევ ეთერში, ამ ორ ზარს უპასუხო და დღევანდელი ზარები ამით დამთავრდეს, იმიტომ რომ ჩვენ მეჭეჭებზე ძალიან მნიშვნელოვან თემაზე და მოვასწროთ საუბარი. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში მზადდებით. მოგესალმებით. შეკითხვა მაქვს ექიმთან. კანის სიმშრალე მაქვს შუბზე, აი წარმებით თითქოს ქერტლიაო, მეკერცლება. შუბლის მხარე და რითი ბრალია, ხო ხმარი. იპასუხეთ ქალბატონ თინა, მოდით მეორე ზარით ჩავიწერო და ქალბატონ შემდეგ უპასუხოთ. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში მზადდებით, დასვით კითხვა. დიახ, მადლობთ. ამას წინათ კვირის პალიტრის გაზეთში იყო ლაზეროთერაპიის შესახებ, პროფესორი მასაგიშვილი იყო, ესე იგი, და ამბობს, რომ ამ ცენტრში, ლაზეროთერაპიის ცენტრში, აი ზუსტად კონდოლო პაპილომები, ხალები და ესენიო შეიძლება, ესე იგი, მოვარჩინოთ თუ მოვარჩინოთ. აა, გაინტერესებთ, ლაზეროთერაპია რამდენად ეფექტურია ასეთ კურნალობის დროს. გისმენთ, ქალბატონ თინა, კანის სიმშრალე წარმოიდგინეთ. დიახ, ეს არის ის ლოკალიზაცია, როდესაც და თავისმიანი არის ყურების მიდამო, როდესაც სადაც სებორეული დერმატიტი ხდება, სავარაუდოდ ქალბატონს სებორეული დერმატიტი აქვს, ეს ცოტა ემოციურ ადამიანებს ემართებათ, ცოტა ცხიმოვანი ქერცლები უჩნდებათ, ეს სიმშრალეც შეიძლება არ იყოს, ეს ქერცლებია, რომელიც წარბებში ლოკალიზდება, თავისმიან არეში ლოკალიზდება. ასეთ შემთხვევაში მან უნდა იხმაროს გარკვეულ დამატენიანებელი საშუალებები და სებორეის საწინააღმდეგო საშუალებები სამწუხარო, ხო, რა თქმა უნდა, ეს განკურნებადია, უბრალოდ შეიძლება პერიოდულად წამოყოს თავი და კიდევ დაჭერდეს კურსის განმავლობაში. ლაზეროთერაპია რამდენად? ლაზეროთერაპია ეს ლაზერული სხივებით კვეთა, ეს ქირურგიული მეთოდია ერთ-ერთი, რომლითაც შეიძლება ექიმი თუფლობს ამ ასე ვთქვა ტექნიკას, დიახ, ტექნიკას რომ გააკეთოს, მაგრამ მე მინდა გითხრათ, ძალიან მარტივი процедура ჩაულებრივი ქირურგისთვისაც და ეგრევე დერმატოლოგისთვისაც სამწუხაროდ საქართველოში არ აქვს ჩვენ ამის კომპეტენცია ჯერჯერობით, თუმცა შეტანილია, რომ ეს არის ყოველ დამეთანხმებით, რომ არა კომპეტენტური პიროვნებები და პასუხისგებლო პიროვნებები. არა, მე ამაზე არ საუბრობ. ჩვენთან ლაზერთერაპიის ფუძემდებელი საერთოდ. ლაზერზე გიპასუხეთ. დიახ, მე უკვე გიპასუხეთ და მე გეტყვით, არა, ამაზე არ ვლაპარაკობ, სამწუხაროდ მათქმევინეთ ცუდი ინტერპრეტაცია მივეცით, იმიტომ რომ არ მითქვამს მაგაზე ლაზერზე. ანუ ლაზერი ერთ-ერთი ქირურგიული მეთოდია და მიღსაღებია, მაგრამ სამწუხაროდ რაც მინდა გითხრათ, არის ესეთი განცხადებები და
და სილამაზის სალონებში კვეთავენ. და ამ დროს კომპეტენცია ის არ კონტროლირდება სამწუხაროდ, ვისაც უნდა იმას შეუძლია მოაჭრას. და რა თქმა უნდა, და სამწუხაროდ დერმატოლოგებს ამის ამოჭრის უფლება არ აქვთ. კი ბატონო, როგორც გითხარით, ერთ-ერთი მეთოდია, ეს ერთ-ერთი ჩვეულებრივი მეთოდია, უბრალო ლანცეტით ასე ვთქვა, და არის კიდე სპეციალური ისეთ საშუალებები, რომელთაც რაში არჩევთ ამოსაჭრელი იმის იარაღის რადიუს და იმით შეგიძლიათ ამ შეგიძლიათ კი რა სპეციალისტ შეუძლია ამოიღოს ხალი. ერთ-ერთი არის ლაზერი, ერთ-ერთი არის ლანცეტი, როგორ ვითხრათ, ერთ-ერთი არის კიდე სხვადასხვა. ანუ ეს არის ერთ-ერთი მეთოდი, დიახ. ერთ-ერთი მეთოდი, დიახ. გამოდინა, მოდით გადავიდეთ ძალიან საინტერესო საკითხზე. საიდან ჩდება მეჭეჭები? ზოგ საერთოდ არ აქვს, ზოგს კი დაესევა ხელებზე განსაკუთრებით, ხალხი აბრალებს თვარეს, ბაყაყებს. საიდან ჩდება? ეს არის ვირუსული დაავადება, მეჭეჭები ძალიან გავრცელებული, სხვადასხვა ბავშვებში უფრო მეტად. რატომ? იმიტომ რომ ბავშვები უფრო აქტიურები არიან, მათ სწრაფად ხშირად ესვრებათ ხელი, ნაკლებად იცავენ ჰიგიენის წესებს და ერთმანეთთანაც უფრო ხშირად ეკონტაქტებენ ერთმანეს. რა თქმა უნდა, გადამდებია მეჭეჭი ვიღაცას ვიღაცისგან ედება. მაშინ გამოდის, რომ ბავშვებს ძალიან ხშირად აქვთ ეს მეჭეჭები და საბავშვო ბავშვი სკოლაში არ უნდა იაროს? უნდა იაროს, მაგრამ უნდა იმკურნალოს და მოიშოროს. რა თქმა უნდა, საკმაოდ ადვილად განკურნებადი დაავადება, თუმცა უნდა ესეთი თანმიმდევრული ესეთი მიყოლა, რომ ყველა ელემენტი იყოს მოშორებული. ანუ თუ შევანიშნეთ ბავშვს, ესე იგი ჯერ ჩდება ერთი მერე მრავლდება ეს მეჭეჭები და როგორც კი დავინახავთ, ჯობია. რა მეთოდით ეცილებენ მეჭეჭებს? რა თქმა უნდა, ერთი მეთოდი, ერთი ელემენტის მოშორება უფრო ადვილია და ნაკლებად სანერვიულოა ბავშვისთვის, ვიდრე რამოდენიმე. არსებობს რამოდენიმე მეთოდი, სხვა შორის თვითონ ვირუსებია, სხვადასხვა ტიპის პაპილომა ვირუსები, რომლებსაც მეჭეჭებს იწვევენ და კლინიკურათაც განსხვავებული წარმონაქმნებია და შესაბამისად კლინიკის შესაბამისადაც მიდგომები სხვადასხვა. მაგალითად, ტყელ მეჭეჭებთან ჩვენ ვარჩევთ ხოლმე ან კრიოთერაპიას, ეს არის აზოტით მოყინვა. ლიაპისის ფანქარი იყო. დიახ, ესეთიც არის კი. ახლა ლიაპისის ნაცვლად არის სოლკოდერმი, რომელიც შეიძლება ვულგარულ მეჭეჭებზე უფრო ეფექტური, რომელიც უფრო დიდი ზომის, რომელიც არის. ეს ქიმიური საშუალება. ანუ ქიმიური საშუალებით აზოტით მოყინვა. არის კიდევ ელექტროლი დანითაც გაჩნია ზომას. ქირურგული მეთოდით ამოღებას თქვენ წარმოიდგინეთ. ანუ რა შემთხვევაშია საშიში მეჭეჭი? საშიში მეჭეჭი ასეთი არ გამიგია და არასდროს. ის არაფერში არ გადაიზდება. ეს არის კანის პრობლემა და მორჩა. ეს არ გადადის არა შინაგან ორგანოებზე, არაფერზე. ამიტომ საშიში როგორც ასეთი არ არის, მაგრამ რამდენადაც მოშორების პროცესი მეტნაკლებად რაღაც გარკვეულ ტკივნეულობასთან, გაუტკივარებასთან, ახლა მაგალითად ელექტროლი დანით კურნალობის ელექტროკოაგულაციის დროს ჩვენ ხმარობთ ხოლმე ადგილობრივ გაუტკივარებას, ის ნემსის დანავაზე შეიძლება თქვათ აღელდეს და განერვიულდეს. ანუ აი ეს რაღაცა პროცედურა გარკვეულწილად ბავშვი იწვევს ცოტა დაძაბულობას, თორემ თინა, მაგრამ მე ამოვიკითხე რომ შეიძლება მეჭეჭი თავისთავად გაქრესო. დიახ, არსებობს ასეთი მეჭეჭს მოწოს რაღაცა დედა ორგანიზმი, ანუ იმუნიტეტს გამოიმუშავებს. იცით რა, ხო, არის ვირუსები ძინაამდე, რომელიც შეიჭრა. ეს პაპილომა ვირუსია, ხო? ესეთი ეს არის ის პაპილომა არ არის, რომელიც ქალის ონკოლოგიურ დაავადებებს აწყობს. ხო, პაპილომა ვირუსები სხვადასხვანაირია, მინდა გითხრათ, დიახ, და ადამიანის პაპილომა ვირუსი არა? ადამიანის პაპილომა ვირუსები არიან რიცხვებით გამოისახებიან და სხვადასხვანი არიან და ესეთი გავთვი, ანუ ონკოგენეში ყველა არ მონაწილეობს. ეს აი ვულგარული მეჭეჭები. ანუ მეჭეჭის არ მონაწილეობს. ერთ-ერთი წვეტიანი კონდილომები არის, რომლებიც მოზრდილ ადამიანებშია და გენიტალიუმის არეშია. ეს ერთ-ერთი არის მისი წამგამოწევის პაპილომა ვირუსი 6, რომელსაც აქვს გავთისებიანებისგან მიდრეკილება და ის გარული ბავშვებს რო აქვთ, ბტყელი სახეზე რო აქვთ, ტერფის მეჭეჭები, მათ არა აქვთ არანაირი კავშირი ავთვისებენ სიცივეს. ეხლა გადაცემა უნდა დავამთავროთ უკვე ქალბატონ თინა, მაგრამ მე მინდა მოლუსკები დაგვრჩეთ ჩვენი საყვარელი. მოლუსკები დაგვრჩეთ, მაგრამ მე აუცილებლად შეგხვდებით თქვენ და კიდევ აუცილებლად იმედია დროს გამონახავთ ჩვენთვის და კიდევ ვისაუბროთ ძალიან, მაგრამ ერთ რაღაც რო არ თქვა არ შემიძლია. მე გასწავლით ერთ კარგ მეთოდს მეჭეჭის მოსაცილებლად. კი ბატონო, თქვენ გიყვართ ხალხური მედიცინების. წვრილად დაცოცხვილი ნივრის პატარა ლებანი უნდა დაადო
ვუყვარდოთ ბავშვს, შეუხვიეთ ყოველ საღამოს და დილით გამოუცვალოთ, დღეში ერთხელ უნდა გამოიცვალოს და ეს ეთყობა ახმობს, ან ნიორი, არ ვიცი, მაგრამ შელოცვითაც ხდება თურმე ნიორი. დიახ, ეგ იგივეა, შელოცვას რაც შეეხება. და მართლა ხდება. შელოცვას რაც შეეხება, დიახ, არსებობს ესეთი ორგანიზმის განწყობილება, რა თქმა უნდა. იცით რა, თვით შეგნება ძალიან შეგონება ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თუ გჯერათ ხდება, თუ არ გჯერათ არ ხდება. ან და კიდე არის რაღაცა, მაინც რაც მოგვიდეს. თავისითაც ხო ხდება შელოცვის გარეშე მეჭეჭი. შეიძლება ამის ბრალი არ იყოს. და მეორე რაც შეეხება კიდევ მას მოცილების იმას თქვენაც მითხარით. არსებობს უამრავი დამარბილებელი საშუალებები, სხვათაშორის იყიდება აფთიაქებში, რომელთა ჩვენ შეიძლება ნივრის ნაცვლად დავადოთ ის რაღაცა დამარბილებელი, რომელიც არ ბილებს ამ გარკვეულ მასას და ერთჩვენიერ დღესაც შეიძლება ამოგვდვარდეს კიდეც. და გარდა ამისა ის მეთოდები, რომელიც ჩვენ თქვით უკვე. დიდი მადლობა ქალბატონო თინას ეს საინტერესო საუბრისათვის. ყოველ შემთხვევაში მე მგონი მშობლები დავამშვიდეთ და მივეცით სწორი მიმართულება, როდის და როგორ და რანაირად უნდა მოიქცეს ვის მიმართოს და როგორ რა შემთხვევაში არის აუცილებელი მკურნალობა ხალებისა და მეჭეჭებზე ხო საერთოდ ამოვისუნთქეთ და აღარ ვინერვიულებთ. მე შევახსენებ ჩვენს მენელს ოღრეს ჩვენ კონსულტაციას გვიწევ და დერმატო-ვენეროლოგი პროფესორი თინა ქიტუაშვილი, კანისა და ვენეროლოგთა სამეცნიერო კვლევითი ეროვნული ცენტრის დირექტორი სამეცნიერო სასწავლო დარგში. გადაცემას პირდაპირ ეთერში მანანა მახარაძე უძღვებოდა, ხმის რეჟისორი გურგენაძე, ხოლო რედაქტორი ფათი თევდორაშვილი გახლდათ. და მე შეგახსენებთ, რომ თუ გინდათ გახდეთ საზოგადოებრივი რადიოს ვიდეო არხის გამომწერი, აკრიფეთ YouTube-ის საძიებელ ველში ლათინურად Georgian Public Radio და თქვენ დაინახავთ იმას, რასაც ისმენთ. მომავალ ოთხ შაბათამდე გიხმობებით. მშობელთა სკოლის სპონსორია ჰუმანას საბავშვო პუდინგები და რძიანი დესერტები. დამზადებულია 100% გერმანული, არა გენმოდიფიცირებული ნედლეულისაგან. ჰუმანა, მუდამ ბავშვის სიყვარულით. Школа.